სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდით სვერფას ოდალი მაყურებლობა კლავაც გრძელდება ჩემი და თქვენი ურთიერთობა და ძალიან מחარებს ის ფაქტი რომ ძალიან ლამაზი ქუთაისის დამამშვენებელი მხარის წყალდობა წარმომადგენლები მყავს დღეს გადაცემაში და ფაქტიურად თითოეული სეზონისთვის გადაცემას გულისხმობ ამ შემთხვევაში წარმოუდგენელია ისეთი ეთერი სადაც ერთხელ მაინც არ ვისაუბრებთ წყალდობოს ახალგაზრდების საკრებულოს საქმიანობაზე და წევრებზე რომლებიც გვსტუმრობენ ხოლმე პერიოდულად გადაცემაში ასე რომ დღევანდელი დღეც არ არის გამონაკლისი და ჩემ სტუმრებს წარმოგიდგენთ ძალიან ძალიან დიდი სიამოვნებით თამარ ჩიხლაძე გვეწვია მათ შორის მონიკა ცნობილაძე და სანდრო კინწურაშვილი ახალგაზრდები ახლავს წყალტუბოს ახალგაზრდების საკრებულოს წევრები, რომელსაც აქვე მივესალმები დღე მშვიდობისა, სტუმრებო. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ძალიან מחარებს ის ფაქტი, რომ დღესაც შეგვიძლია გქონდეს კომუნიკაცია და ვისაუბროთ ზოგადად რა ხდება წყალტუბოში, რა ხდება ახალგაზრდების საკრებულოში, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თამარ, აქვე ვისარგებლებ პირდაპირ ეთერი და აუცილებლად უნდა მოგილოცო გაბედნიერება, გისურვო საინტერესო თანაცხოვრება, მრავალი ფერადი დღე და ბევრი ბევრი სიყვარული. მადლობა რომ ხარ გადაცემის სტუმარი. აბა მოგესალმები და შეგვიძლია დავიწყოთ გადაცემას ფაქტიურად. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მართლაც ძალიან გაგვიხარდა პირველ რიგში ეს უნდა აღნიშნო. თქვენი ესე რომ ვთქვათ მოწევა და აქ ჩვენი აკყოფნა. და რაც შეეხება ჩვენ საქმიანობას, ვცდილობთ რომ იმ ვირუსის, ანუ კორონავირუსის გამო შექმნილი შეფერხების შედეგად უკვე ხალისიანი აქტიური მოქმედებები დავიწყოთ და ისევ განვახლოთ ჩვენი გეგმები, რაც კი ქონდა დაგეგმილი. მაშ ასე მივესალმოთ სტუმრებსაც დღეს ესე ხალის მიკროფონით მოგვიწევს იმისათვის რომ ზედმეტად ხარისხენად გავიდეთ პირდაპირ ეთერში. სანდრო, გამარჯობა, მიხარია რომ დღესაც ხარ ჩვენთან ერთად და განწყობა მითხარი პირველ რიგში როგორ გამომკლავდით პანდემიას და ეს საქმიანობები რომლებიც უნდა განგეხორციელებდათ აი ამ ფაზის განმავლობაში, რასაც შეგვიშალა ხელი, რა დაპაუზდა და მოკლედ შევახოსოთ ეს პერიოდი, რომელიც რთული იყო თითოეული ჩვენთაგანისთვის. მოგესალმებით, მადლობა ეს კითხვისთვის. Ну, განწყობა ასეა თუ ისე შევინარჩუნოთ მაქსიმალურად კარგი, იმიტომ რომ ისედაც დაძაბული ვითარება იყო და პესიმისტური განწყობა რო შეგვენარჩუნებინა, არ იქნებოდა კარგი. მithumetes სახში ყოფნის პერიოდში არის ისეთი შემოქმედებითი საქმეები, რომლებიც შეიძლება გააკეთო უკეთესად და რა თქმა უნდა ამისთვის გამოვიყენა და ხელი შეგვიშალა ბევრ ღონისძიებაში, პრაქტიკული ღონისძიებები იყო, თქვა თი ღონისძიება უნდა ჩაგვეტარებინა იქიდან გამომდინარე, რომ ყავს ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ სიმღერა, ცეკვა თავიანთი თავის წარმოჩენა, ასევე იყო ინტელექტუალური თამაშები და მრავალი სხვა და იმის გამო რომ კორონავირუსი იყო, ჩაგვივარდა ეს პერიოდი და პრაქტიკულად ვერ გავაკეთეთ, მაგრამ ჩვენ არ გვინდოდა დავსულიყავით იმ დონეზე, რომ სრულიად უსაქმროდ ყოფილიყავით, ამიტომ გამოვიმოქმედეთ სანდრო მაქსიმალურად რაც შეგვიძლია გავაკეთეთ, მაგალითად ქონდა ონლაინ ჩარტები და სწორედ მაქიდან იყო გადაწყვეტილება მიღებული, რომ ჩვენ მოხალისეებად გავედით, არა მარტო ერთხელ, არამედ რამოდენიმეჯერ და დავეხმარეთ ხალხს, ასევე დავარიგეთ პროდუქტების ხებს, დავეხმარეთ ასევე შემეცნები ჩვენ ცენტრში ჩაერთვნენ ჩვენი მონაწილეები, პირადად მე ჩავერთვე ერთ-ერთ დებატების კონკურსი, რომელსაც ქვია იდებატე, ასევე როდესაც ბავშვთა დღე იყო, იქაც ჩავერთეთ და როდესაც ეს შეზღუდვები შედარებით მოიხსნა და რა თქმა უნდა შეგემსუბუქდა ხო, შეგემსუბუქდა, ჩვენ ვიყავით LDI-ის ტრენინგზე, კერძოდ კორონავირუსი და მისი ზეგავლენა ეკონომიკაზე და რა თქმა უნდა უშუალოდ შეხვედრაც ჰქონდა და იმ შეხვედრაზე დაიგეგმა სამომავლო ღონისძიებები, თუ შეიძლება დავაკონკრეტებ დავითვლი რომ ეს არის ესეების ან თემების კონკურსი, სადაც ადამიანები თავიანთ აზრს წარმოადგენენ თუ რაზე გავლენა იქონია კორონავირუსმა მათზე, მსოფლიოზე და ზოგადში განისხვავებენ და ფიქრობ საინტერესო იქნება. ასევე ღიაცის ქვეშ კინოჩვენება და ფიქრობ ძალიან საინტერესოა. ეს აციგა სამართღონისძიებებზე საუბრო ხოშობა? ის მომავლის და სექტემბერში სავარაუდოდ იქნება ფესტივალი, რომელიც გამართება წყალტუბოში და ჩვენ მაქსიმალურად ჩავერთვებით და გამოვავლებთ ჩვენ სუნარებს და მოკლედ ყველაფერი წინა და ასევე ეს არის ეს სამი უბრალოდ დაგეგმილი, მაგრამ გეგმით სხვა რამეებიც არის გაწერილი და რა თქმა უნდა მონიკასაც მივცეთ საშუალება რომ სხვა გეგმებზე ისაუბროს. ხო, აზერტში შევედით, მოგვიტევეთ სანდრო, გადავაწყოთ აბა მიკროფონი. მაქსიმალურად ვეცდებით რომ ყველაფრის დაცვით გავაკეთოთ და ჩავერთოთ საქმიანობაში, იმიტომ რომ მიზერულ დონეზე მაინც შევიტანოთ რაიმე ცვლილება. ძალიან საცდელი წარმატებებს გისურვებთ კეთილ საქმეებში. მონიკა, მოგესალმებით. თქვენთვის როგორი იყო ეს პერიოდი? მაგრამ ალტერნატიული გზები ვიპოვეთ, ხო, იყო ონლაინ ჩარტვები და მათვისაც სურდა რომ შეენარჩუნებინა ის აქტიური შინაგანი სამყარო, რაღაც ალტერნატივა იპოვა, მაგრამ ალბათ უშუალო კომუნიკაცია შეუცვლელია. მოდით მითხარით, აი ამ პროცესებშიც ვიყავით ალბათ, ხო, დისტანციურად ჩართული და შემდგომ ვისაუბროთ დეტალურად. სანდრო, აღნიშნა რომ სექტემბერს ფესტივალი იმართება, ვაპირებთ, მაგრამ არ დაუკონკრეტებია რა ფესტივალს გულისხმობდა. მოკლედ დავიწყოთ პანდემიით და დავასრულოთ ფესტივალით.
მეც მოგესალმებით. დღემ შეიძლება. დიდი მადლობა მოწვევისთვის და კი ჩვენ საკმაოდ აქტიური ასე ვთქვათ ონლაინ შეხვედრები ქონდა პანდემიის პერიოდში, არ შეგუწყდია კონტაქტი, ვესწრებოდი ტრენინგებს, ონლაინ შეხვედრებს და ასე შემდეგ. და რაც შეეხება ფესტივალს, ეს იქნება ხელოვნების ფესტივალი, რომელიც სექტემბერში უნდა ჩატარდეს და მთლიანად საკრებულო ჩავერთვებით აუცილებლად, ეს არის ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ მოგებული ტენდერი. და მან ჩავერთვებით და განვახორციელებ. თავია კორონავირუსმა არ შეგვიშალოს ხელი. დიახ, ხელოვნების ფესტივალის ან მიზანი რა იქნება, ვინ შეიძლება ჩაერთოს? ეს არის უშუალოდ წყალტუბოში მცხოვრები ახალგაზრდებისთვის, თუ შეუძლია თქუთა ისიდან იმერეთიდან საქართველოდან. ასე ვთქვათ, ფესტივალს მართავს, ეს არის უშუალოდ წყალტუბოებისთვის, ეს არის მთელი ქვეყნისთვის და არამარტო ქუთაისისთვის. ამიტომ ძალიან გაგვხარდებათ, რომ მაქსიმალურად ბევრი ადამიანი ჩამოვა ჩვენთან. ანუ აი ამ დროის მონაცემით ეს ყველაფერი გაწერილი გვაქვს, ხო? თუ რაიმე ხელის შემშველი ფაქტორი არ აღმოჩნდება. კარგით, თამარ, გადმოვინაცვლოთ თქვენთან. მოდით ზოგადად აღვნიშნოთ, ეს არის პერიოდი, როცა ბევრი ტურისტი უნდა გყავდეს, ხო, ქვეყანაში და მათ შორის წყალტუბო როგორ უყვართ ტურისტებს, ეს ძალიან კარგად ვიცით. ანუ ზოგადად წყალტუბოში რა ხდება ამ კუთხით, როგორია ცხოვრება? ერთი ჩვეულებრივი დღე, ანუ რა ცვლილება, რა აი ამ კუთხით, ამ თვალსაზრისით რა ცვლილება დარჩა წყალტუბო ცხოვრებაში? მე მინდა აღვნიშნო, რომ ინფრასტრუქტურული კუთხით მეტად უფრო გაუმჯობესდა პარკის ტერიტორია, სადაც შეუძლია ადამიანებს დაისვენონ ასევე ისარგებლონ უფასო Wi-Fi. ეს სიახლე გვაქვს ხო წყალტუბოში? და ყველაზე მოთხოვნადი ადგილი არის ეგრეთ წოდებულ ფანტანებთან, სადაც ანუ გვიანობამდე შეუძლიათ სხვადასხვა მუსიკის ფონზე ადამიანები გაერთოს, ერთმანეთთან უფრო მეტი დრო გაატარონ და ამით საშუალება მიეცემათ მათ, რომ აი აქამდე ამ სამი თვის განმავლობაში ერთმანეთთან რომ კონტაქტი არ ქონდათ, ეხლა ისაუბრონ იმ გეგმებზე, იმ განხორციელებულ საქმიანობებზე, რაც ამ პანდემიის დროს სახლში გააკეთანო თითოეულმა ადამიანმა და ვერ ნახულობდნენ ერთმანეთს განსაკუთრებულად. ჩვენ გაგვიხარდა ეს სიახლე, რომ ყველა ერთად შევიკრიბეთ პარკში და ვსაუბრობდით სამი თვის განმავლობაში. რა თქმა უნდა, სამი თვის განმავლობაში დაგროვილი, ისე რომ ვთქვათ, ინფორმაციები გაუზიარეთ ერთმანეთს და ძალიან კმაყოფილი დავრჩით ამ სიახლით, რაც ჩვენს ქალაქში გაკეთდა და სხვათა შორის არამარტო ქუთაისიდან, არამედ სხვა იმერეთის ქალაქებიდან თუ სოფლებიდან და არამარტო იმერეთის ჩამოდიან ადამიანები წყალტუბოს მოსანახულებლად, პარკის, ასევე ჩვენი სანატორიუმების და სხვადასხვა გარემოს დასათვალიერებლად. რომელიც მრავლად არის წყალტუბოში, ხო, ალბათ თან ხდებით თითოეული ჩვენთანგანი. ანუ შიდა ტურიზმი რაღაც ამ კუთხით თვითონ წამოიწია წინ. კი, ძალიან განვითარებულია, მით უმეტეს ზაფხულში, როდესაც გარემო პირობებიც გვიწყობს ხელს. ძალიან კარგი. მოდი, სანდრო, განვაგდოთ საუბარი საკრებულოს შესახებ, ხო, ახალგაზრდების საკრებულო. თქვენ რამდენი ხანია რა საკრებულოს წევრი ხართ და ანუ რა არის თქვენი მთავარი ფუნქცია და თქვენი მიზანი? ზოგადად რო გადავავლოთ თვალი, მას შემდგომ რაც თქვენ უშუალოდ ხართ წევრი, მე არ ვიცი რამდენ წლიანი ურთიერთობა გაკავშირებთ აი ამ საკრებულოსთან, რამდენი საინტერესო პროექტი და ზოგადად ახალგაზრდები რატომ უნდა ინტერესდებოდეთ? ანუ თქვენათო დაინტერესდით ხო ამ საკითხებით, რაც ხშირად არ იწევს ხოლმე ინტერესთა სფეროს ახალგაზრდებში და ურჩევნია სხვა საკითხებით დაკავდნენ, ალბათ ამაზეც თან ხდებით. დიახ, საკმაოდ ვრცელი კითხვა იყო და მეც ვრცელად დავიწყებ. დაახლოებით 2 წელზე მეტია რაც ამ საკრებულოში ვარ და იყო დრო, როდესაც კონდა გარკვეული ცნობა, მაგრამ გარკვეულწილად ვიყავი პასიური და შემდეგ, როდესაც ერთ-ერთ ნაშრომს კითხულობდი პერიკლეს სიტყვებია, რომ საზოგადოების გამდგარ ადამიანს მივიჩნევთ უსარგებლო უქნარათო და რატომღაც მე მივიღე. გადატეხა მოახდინა თქვენში? აი და მე მივიღე ჩემს თავზე და პრინციპში რომ დავაკვირდი, შესაძლოა რაიმე ცოდნა კონდეს, მაგრამ შენ თუ ამ ცოდნას არ ახმარ, რაიმე არ ვინმეს, გამოდის რომ ხოლო ჩემთვის გაქვს და ეს კარგი არ არის, იმიტომ რომ რადგან აქამდე მოახწია და იზრუნა ვიღაცამ, შენ ერთგვარი მოვალეობა გაქვს რომ სხვისთვის იზრუნო და 2018 წელი როდესაც მივედი საკრებულოში და უდიდესი გარდატეხა შეიტანა იმ ხრივ რომ მქონდა გარკვეული ცოდნა, მაგრამ მას პრაქტიკაში ვერ ვაკეთებდი და პრაქტიკულად შევიცვალე და ასევე რა თქმა უნდა შეიცვალა ჩემი მენტალური მდგომარეობა და ზოგადად მენტალური მდგომარეობა ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ვაჟაფშაველას აქვს თქმი რომ ცხოვრების ყოფა ცხოვრების პირობებს განსაზღვრავენ ადამიანის თვისებანიო. ჩვენ რა თვისებებისა გვაქვს და როგორაც მოვეპყრობით ჩვენს ქალაქს და ზოგადად გარემოს, ისე გვიპასუხებს ჩვენი გარემოს. მაგალითად, თუ დავაბინძურებთ, ასევე იქნება გარემოც ცუდად მოგვექცევა, ხო? და საკრებულო არის ერთ-ერთი ორგანო ახალგაზრდული, სადაც შეუძლია ნებისმიერს მოვიდეს, როგორც მე ისევე
მან განავითაროს საკუთარი თავი და რა თქმა უნდა ეს კარგი არის ანვითარებ როგორც ქალაქს ასევე საკუთარ თავს და მით უმეტეს შესაძლებელია კი ინდივიდუალურადაც გააკეთოს ადამიანმა სხვადასხვა ღონისძიებები მაგრამ ჩვენ ვართ ორგანიზებული ერთობა და უფრო ადვილი არის რაიმის გააკეთება და ასევე ჩვენ ახლო კონტაქტები გვაქვს ანუ მარტო მერიასთან და საგრებულოსთან არამედ სხვადასხვა სამთავრობო თუ არასამთავრობო ორგანოებთან და უფრო მეტად კარგად მიდის მუშაობა და ვფიქრობ ეფექტურიც არის ეს ყველაფერი, ვინაიდან დაინტერესება ამ დროის განმავლობაში იზრდება. საკმაოდ ბევრი ადამიანი არის ისეთი, ვისაც სურს მოსვლა და სამწუხარო არ ვარ ისიც, რომ ლიმიტი გვაქვს ძალიან ბევრი, ვერ ვიქნებით, მაგრამ მაინც და მაინც ჩაგეთ. რას მოიცავს ეს ლიმიტი? ლიმიტი მოიცავს. ამჯერად რამდენი წავიღო საკრებულოს? ლიმიტი მოიცავს რაოდენობას 35-ზე მეტი არ უნდა იყოს და ასევე ასაკი 14-დან 24 წლის ჩათვლით და დაახლოებით 30 წევრი ვართ და იმას ვამბობდი 30 წევრი ვართ და იმას ვამბობდი, რომ შეიძლება უშუალო წევრი არ ხარ, მაგრამ ჩვენთან კარი არ არის ჩაკეტილი, ნებისმიერ შეუძლია მოვიდეს, კონდეს ურთიერთობა და ერთობლივად გავაკეთოთ პროექტები ჩვენ ვართ ქალაქისთვის და არ არსებობს ჩვენთვის რაიმე ის წინააღმდეგობა მაქსიმალურად მომსახურების ქალაქს. მადლობა. მონიკა, ხშირად ხდიან ხოლმე თქვენი თანატოლებიან შესაძლოა ასაკით უმცროსები, სხვადასხვა ტიპის ინიციატივები და რასურს ზოგადად თქვენს თანატოლებს, ვინც ამ შემთხვევაში ოფიციალურად არ არიან ახალგაზრდების საკრებულოს წევრები. უმეტესად აქტიური ქალაქი, რა თქმა უნდა, როგორც ჩვენ ისევე მათაც საკმაოდ კარგი იდეები აქვთ, უნდა აღინიშნოს და ანუ ჩვენ განსხვავებით ძალიან ისეთი მრავალფეროვანი იდეებით მოდიან, ძალიან მოწონდეს, რასაც ბავშვები ახორციელებენ, ეს არის მაგალითად ფილმის ჩვენებები, რომელიც ისე გვინდა რომ განვახორციელოთ და საკმაოდ დიდი პოპულარობით სარგებლობს ბავშვებისთვის და ან წალტობაში უმეტესად არ არის ისეთი სივრცე, სადაც ბავშვები მივლენ, განვითარდებიან და შემდეგ ამ განვითარებას გამოიყენებენ. და კარგი იქნება თუ ამ ხრივაც ვიმუშავებთ და ბავშვებსაც დიდი სურვილი აქვთ ამის, იმიტომ რომ რეალურად რო წამოხვიდეთ რაღაცა, ასე ვთქვათ, განვითარდა იძულებული ხართ ჩამოხვიდეთ ქუთაისში, როდესაც ჩვენ გვაქვს ამის შესაძლებლობა, აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ და ბავშვებს ეს სჭირდებათ. და ის ვინც ქუთაისშია, ცდილობს განვითარდეს თბილისში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო ეს ჯაჭვური რეაქცია. ჩვენ არ გვაქვს ქუთაისისგან განსხვავებით ასეთი სივრცე, სადაც ბავშვები მივლენ და განვითარდებიან. ანუ ერთადერთი სივრცე არის სკოლა, თუ ვინმე მივა და იქ ჩატარებს ტრენინგებს, სემინარებს და ასე შემდეგ. და საკრებულო ამ ხრივ ისე უნივერსალურია, იმიტომ რომ აქ მოდიან, ვიტარებენ ტრენინგებს, სემინარებს, ჩვენც მივდივართ და ასე შემდეგ. ამიტომ ფიქრობ, რომ სწორედ ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც უნდათ ბავშვებს, რომ თან პატარა ბავშვებს, რომ ჩვენთან იყვნენ და განვითარდნენ. ანუ თუ გადავავლებთ თვალს გასულ წლებს, მომრთვიანობა მოიმატა და ეს მისასალმებელია, ხო მონიკა? დიახ, იმიტომ რომ მე ანუ წინა წელს გავწერი ანდის საკრებულოში და საკმაოდ არ ძალიან ბევრი ის მსურველი იყო და ეს აღინიშნა კიდეც და ძალიან სასიამოვნოა ნამდვილად და მჯერა რომ ძალიან კარგი იქნება და მნიშვნელოვანია ეს ბავშვები რაღაც მარტო საკრებულოში არ შემოვიდნენ და ჩვენთან კონდეთ კავშირი და ჩვენთან ერთად ასე ვთქვათ გამითარდნენ და იარონ ტრენინგებს. თამარ, მე შეიძლება გახდეს საკრებულოს წევრი, ხო? რა უნარჩვევები უნდა გქონდეს? ან რა პრინციპით ხდება, ხო? მიიღება საკრებულოს წევრი, რომ გახდეს ნებისმიერი ადამიანი 14-დან 25 წლამდე, აუცილებლად უნდა იყოს აქტიური, უნდა გამოირჩეოდეს ინტელექტით, ან უნდა ჰქონდეს ინტერესი თავისი ქალაქის მიმართ და რა თქმა უნდა ძალიან დიდი სიყვარული, რადგან ჩვენ ყველაფერი, რაც განვახორციელეთ და რა აქტიობებიც გეგმაში გვაქვს, რომ უნდა განვახორციელოთ, ყველაფერი არის დაკავშირებული ჩვენს ქალაქთან. და ერთადერთი, ნუ ერთ-ერთი, რაც ჩვენ გვამოძრავებს, არის ჩვენი ქალაქის სიყვარული და რამაც ერთ მუშტად შეკვრა ახალგაზრდების საკრებულოს, სწორედ არის წყალტუბო. და ჩვენი ქალაქის სიყვარული და ნუ ეს არის ერთ-ერთი უნარჩვევა და შემდეგ უკვე თავისით გამოვლინდება ერთმანეთის რა ვიცი, ანუ თვისებების გაზიარებით, ცოდნით, ნუ ესეთი არავინ არ ყოფილვართ იქ, რომ აი ყველაფერი გცოდნო და რაღაც სანდრო მიცოდა, რაღაც მე ვიცოდი და ერთმანეთს გავუზიარეთ ეს ყველაფერი და ეხლა უფრო ბევრი ცოდნით გამოვირჩევით, ვიდრე მაშინ, როდესაც ჩვენ პირველად მივედით საკრებულოში. ასე რომ ნებისმიერი ადამიანი, ვისაც საკუთარი აზრის დაფიქსირება სურს, საკუთარი ქალაქის აი ხასიათში, ცხოვრებაში უნდა ჩართვა, აუცილებლად უნდა მოვიდეს ჩვენთან და უნდა დაფიქსიროს საკუთარი აზრი, აუცილებლად მოусმენთ და გავითვალისწინებთ და განვახორციელებთ იმ გეგმებს, რაც იქნება ჩვენი ქალაქისთვის სასიკეთო და საჭირო.
ასე რომ შეუძლია ნებისმიერ ადამიანს რომ მოვიდეს. ანუ ინიციატივები მათვისაც შეაწუხებს რაიმე კრეატიული აზრები და არ უნდა შეეშინდეს. ხოლმე ხშირ შემთხვევაში შესაძლოა სულ ადამიანებს, ბავშვებს, ახალგაზრდებს თქვენთან მოსვლა, მაგრამ აბრკოლებთ ხო რაღაც. შესაძლოა არ მოусმინონ, შესაძლოა მათი აზრი არ გაითვალისწინონ, იმედ გაცრუება არ იგემონ. ან ამ შემთხვევაში რამდენად ცდილობთ მაქსიმალურად რომ ახალგაზრდები არ დარჩნენ უყურადღებოთ. ანუ ყველა ჩვენთანგანს თითქმის ვინ საკრებულოში ვართ, თავიდან გვიჭირდა საკუთარი აზრით საჯაროდ დაფიქსირება. და სწორედ ამაში დავეხმარეთ ერთმანეთს, რომ ჩვენ საზოგადოებაში დავიმკვიდროთ ჩვენი თავი, დავაფიქსიროთ სრულფასოვნად ჩვენი აზრი და ეს ნამდვილად არ არის არც სათაკილო და ნებისმიერი აზრი არის მისაღები, რადგან ჩვენ ვცხოვრობთ თანამედროვე დემოკრატიულ საქართველოში და ასე რომ არ არის ეს პრობლემა ჩვენთვის. მონიკა, რა თქმა უნდა, შეგვიძლია გავახსენოთ ისტორია, მაგრამ რა გსურდათ რომ გეთქვათ? გამახსენდა, როდესაც ამაზე ვსაუბრობდით იდეებთან დაკავშირებით, ჩვენი ერთ-ერთი არაჩვეულებრივი წევრის ლიზი ბენიძის იდეა, რომელიც შეეხებოდა იმას, რომ სკოლაში, ასე ვთქვათ, რაღაც ყუთები დაგვედა, სადაც ყველა ჩაყრიდა თავის იდეებს, რაც სურდათ რომ გამოიხორციელებოდა და ეს მართლაც არაჩვეულებრივი იდეა იყო, უბრალოდ პანდემია დაიწყო და შემდეგ სკოლაში არავინ მიდიოდა და ეს ვერ განმახორციელეთ და მაგრამ არ ნიშნავს ალბათ რომ არ განხორციელდება, ხო, მომავალში? ცდილობთ ვიფიქრებთ ამაზე. სანდრო, გეგმიური ღონისძიებები, ანუ კალენდარი, წლიური კალენდარი ზოგადად რა აქვს ხოლმე? რა გეგმიური ღონისძიებები გაქვთ? და რა განასხვავებს ამ ღონისძიებებს ერთმანეთისგან? ხო, ზოგადად დავიწყოთ, რომ ეს წლიური კალენდარი ათვლა როდის ვიწყებთ ათვლას? შედგება მაშინ და ზოგადად იწერება წლის დასასრულის ბოლოს და კონკრეტულად გაწერილი არის და ყოველი ღონისძიება, რა თქმა უნდა, თვეების მიხედვით არის გაწერილი მინიმუმ ერთი, ვცდილობთ რომ განსხვავებული იყოს, იმიტომ რომ საჭიროა მრავალფეროვნება შევიტანოთ. თქვა თუ არის 30 წევრი საკრებულოში პირობითად, ყველას არ შეუძლია ერთი და იგივე გააკეთოს. თქვა ვიღაცას თუ სიმღერა შეუძლია, მე ხატვა შემიძლია, ვიღაცას განათლების ხრივა აქვს კარგი და ვცდილობთ რომ მაქსიმალურად იყოს სხვადასხვანაირი ღონისძიებები, რათა ადამიანებმა თავიანთი რესურსი გამოიყენოს და ასევე ქალაქში მრავალფეროვნება შევიტანოთ, იმიტომ რომ ყველას ერთნაირი ინტერესი არ აქვს და ეს არის აუცილებლად გაწერილი, რომელიც როგორც თქვი, წლის ბოლოს იწერება, მაგრამ პერიოდულად თუ ვატყობთ რომ არის რაიმე თემის აქტუალურობა, შეგვიძლია ცვლილებები ან დამატებები შევიტანოთ და ეს არის ერთგვარად მოქნილი პროცესი, ვინაიდან რაც არის აქტუალური, იმას უნდა შევესაბამოთ და ჩვენ უნდა ავყვეთ დროს გარკვეულწილად. ისე კი არა რომ მოვხდეთ ყველაფერს, მაგრამ დროსთან მიმართებაში უნდა ვიყოთ აქტუალურები და ამიტომ ვფიქრობ ეს საჭირო არის, როგორც გაწერილი, ასევე შემდეგ შემოტანილი გეგმები. ანუ დეკემბრამდე რა ღონისძიებები დაგვრჩა გეგმიური რომ გითხრა, თუ კი წლის ბოლოს ხდება, გარდა იმისა რომ ფესტივალი უნდა ჩატარდეს, ავარაუდოთ ღია ცის ქვეშ ალბათ ხო ფილმების ჩვენება. გვაქვს რაიმე კიდე გეგმიური, რაც დეკემბრამდე უნდა მოვიდეს ისრულეში? კი, რა თქმა უნდა არის გარკვეულწილად, ეს არის ინტელექტუალური თამაშები, არამარტო რასადროდის, არამედ ვფიქრობთ დებატებსაც. ასევე ღონისძიებები, ხელოვნების, თქვათ პოეზიის საღამოები, მუსიკალური საღამოები, ცალკე დამოუკიდებლადაც. და ესეების კონკურსი კიდევ დამატებით, დალაგება ეს მუდმივად, იმიტომ რომ ჩვენ გარემოს ნამდვილად ესაჭიროება და როცა მოვა ახალი წელი, მაშინაც გვინდა ერთგვარად სიურპრიზი გაუკეთოთ არა მარტო ბავშვებს, არამედ დავეხმაროთ იმ ადამიანებს, ვისაც ამის შესაძლებლობა არ აქვთ, იმიტომ რომ ახალი წელი მართლაც სიმბოლურად ის სასიხარულო დღესასწაულია, ვისაც უნდა მცირედის ითბო მაინც და მაქსიმალურად ვეცდებით ეს გავაკეთოთ. მაგალითად, შარშან იყო ასეთი პერიოდი აღდგომის დროს, როდესაც ჩვენ ვიყიდეთ ხორბალი და ყველა ისაჭირო ნივთი და მოცემულობა, რაც ჯეჯილისთვის იქნებოდა საჭირო, შემდეგ ეს გავყიდეთ და შემოსავალი რაც ქონდა დაახლოებით 300 ლარი გადავანაწილეთ იმათვის, იმ მრავალშვილიანი ოჯახებისთვის, ვისაც ეს საჭიროებოდა და მსგავსი ღონისძიება ახლაც იგეგმებოდა. საერთოდ ჯამში იმის თქმა მინდა რომ ვცდილობთ მრავალმხრივი ღონისძიებები იყოს და იქნება კიდევაც დროთა განმავლობაში ეს თან ჩვენს გვერდზე წყალობოს ახალგაზრდების აგრებულოზე დაიდება და იდება კიდეც აქტიურად. ძალიან კარგი. და ვიძრანალა დაგემშვიდობებით მონიკა. პროფესია სტუდენტი სტანდარტით. რა პროფესია გვაქვს არჩეული? ფილოლოგია და ლიტერატურა. ანუ პოლიტიკაში შესაძლოა გეხილოთ თუ არ გეხილოთ. ანუ ხომ არ ფიქრობ რომ ესეთი ცხოვრება, რომელიც სხვადასხვა პროცესებში სიამოვნებით გამყოფებთ და ცდილობთ გადაწყვეტოთ პრობლემები, შემდგომში უფრო მეტი შანსი გექნებათ პოლიტიკურ არეალში. გააჟღეროთ და დაეხმაროთ ადამიანებს, განსაკუთრებით ახალგაზრდების საჭიროებები იცით ხო, თუნდაც მათი სურვილები გააჟღეროთ. სიმართლე გქონდა. ნუ ეს გამოცდილება, სად დაგვეხმარება და როგორ, ანუ როგორ წარმოგიდგენიათ თქვენი მომავალი?
ახალგაზრდებთან ურთიერთობა ჩემთვის მნიშვნელოვანი, რადგან ფილოლოგი ვარ და მომიწევს ბავშვებთან ურთიერთობა. შესაბამისად, ეს ძალიან გამომადგება პოლიტიკაზე, არ მიფიქრეს სამართლიკითრა. რაღაც ისეთ სახით მითხარი, მგონი არც აპირებს, რა დაფიქრდე. ჩვენ რა ასე უბრალოდ აქტიური მოქალაქე ვიყო და არა პოლიტიკოსი ჩემი აზრით, იმიტომ რომ რაღაცა ვგრძნობ, რომ ჩემი არა. და რა ვიცი, ხო, სულესა. თამარ, ვიძრე დაგემშვიდობებით. შეგვიძლია შევაჯამოთ დღევანდელი ეთერი, ანუ პანდემიის მიუხედავად აქტიურად გავატარეთ ეს პერიოდი. მცირეოდენი პაუზა გქონდა, მაგრამ არ ნიშნავს, რომ ის გეგმიური ღონისძიებები, რომლებიც გადაიდო, არ ჩატარდება და არ გაიმართება, ხო? შემდგომში უფრო ფართო ასპარესზე თუ განვიხილავთ, რა რჩება თქვენი მთავარი მიზანი, რა არის საკრებულოსი? და მთავარი ამოცანა. ჩვენ მთავარ ამოცანას ეტაპობრივად ვანხორციელებთ, რადგან შექმნის დღიდანვე გქონდა, რომ ის ანუ უნდა გვეზრონა ქალაქისთვის. ის ნიუანსები, რაც ვერ არის აღმოფხრილი, პრობლემებს გულისხმობ, ნელ-ნელა რომ გამოვასწოროთ, ახალგაზრდების თვალით დანახული სუსხვანაირი გარემო შეუქმნათ ისევ ჩვენს მომავალთაობას, არა მარტო ჩვენ, არამედ ჩვენს შემდეგ მომავალთაობას და ადამიანებს, ანუ ვაცხოვროთ ისეთ გარემოში, რომ იყოს თანამედროვე, ამავდროულად იყოს ტრადიციულიც და რაღაც ერთმანეთის სინთეზით გამოვიყვანოთ. დიახ, გამოვიყვანოთ ჩვენ ქალაქში, თუ გინდის კულტურული ღონისძიებებით, ამ კონკურსებით, თუ ერთმანეთის თანადგომით, არა მარტო ჩვენს თაობას ვასწავლოთ და ჩვენს წინათაობას, ნუ ჩვენი წინათაობა ჩვენ გვასწავლის, რომ ერთმანეთის გვერდით დგომით უნდა ვიცხოვროთ და ჩვენ კიდე უნდა ვასწავლოთ მომავალთაობას, რომ უნდა ვიცხოვროთ ერთმანეთის გვერდით დგომით, უნდა დავეხმაროთ, უნდა ვიზრუნოთ ქალაქისთვის და უნდა ვიზრუნოთ იმისთვის, რომ ვიცხოვროთ ბედნიერ ქვეყანაში და შექმნათ ჩვენთვის სრული ჰარმონია, ნუ როგორც შეგვიძლია და არა მარტო ჩვენი თავისთვის ვიზრუნოთ და ჩვენ თავზე ვიფიქროთ, არამედ სხვებზედაც და დავეხმაროთ და გვერდით დაუდგეთ ერთმანეთს. ეს არის ჩვენი მთავარი ამოცანა და ვანხორციელებთ კიდევაც სწორედ ამ აქტიობებით ბოლოს მივალთ იმ შედეგამდე, რომ ეხლა მართალია 30 ბავშვი და კიდევ დაუშვათ 50-მდე ახალგაზრდა ვართ ჩართული და შემდეგ უკვე ეს გაიზრდება და 100-მდეა, 200-მდეა და თელს წყალტუბოს ახალგაზრდებს მოიცავს. სწორედ ეს შედეგი გვინდა დავდოთ და ამას აუცილებლად მივახწევთ ჩვენი გეგმებითა და ღონისძიებებითა და აქტიობებით, რაც გვაქვს დაგეგმილი. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ვიდრე გავხდებით 100 და 200, იქამდე არ გამოურიცხავთ, რომ ახალგაზრდებმა უნდა მოგვერთონ და რაც მთავარია, არ შეიშინდეთ საკუთარი მოსაზრებები და აფიქსირონ. ალბათ ეს არის მნიშვნელოვანი. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. წარმატებულ დღეს გისურვებ, წარმატებულ სამუშაო კვირას. კარგად ასასიამოვნოდ გაატარეთ ეს საფხოლი, რომ შემდგომ, ესე ვთქვათ, ძალები აღედგინოთ და უფრო მრავალფეროვანი ღონისძიებები დაგეგმოთ. მოვიკითხოთ ძალიან ლამაზი მხარე, რომელსაც წყალტუბო ქვია და დროებით დაგემშვიდობებით. მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმრები. მადლობა თქვენ. ძვირფასო ტელემაყურებლობო, დღეისათვის გადაცემამით დასრულებულია. რაც შეეხება ჩემს ძვირფას სტუმრებს, ენერგიულ ახალგაზრდებს, გახდნენ წყალტუბოს ახალგაზრდების საკრებულოს წევრები მონიკა ცნობილაძე, თამარ ჩიხლაძე და სანდრო კინწურაშვილი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, კეთილი სურვილებით და გემშვიდობებით. რა თქმა უნდა, ხვალამდე ნანა მუშაობდა ამ დრომდე თქვენთვის, ასე რომ გემშვიდობებით კიდევ ერთხელ და მადლობა, რომ იყავით ჩვენ.